მორიგ დეзинფორმაციას და უსამართლო განცხადებას, რომელიც ჯოゼბ ბორელმა გააკეთა სახელმწიფო გუნდი აფასებს. საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა თქვა, რომ მოლდოვასთან შეダーებით საქართველოსი შავი სურათია. ეს კი მაში, რომ შესაძლოა საქართველოს მოლდოვასთან შეダーებით ევროკავშირის კრიტერიუმებით მოწინავე პოზიციაზეა. ოპოზიციის მარშველი რგოლი ასახმიანებ მართველი გუნდი ბორელის განცხადებას და ორმაგ სტანდარტზე საუბრობს. ჩვენ ვაკეთებთ მოლდოვის ხელისუფლების გამძლეობას ამ უპრეცედენტო გამოწვევის დროს და ვაგრძელებთ დახوارების შეთავაზებას. საქართველოსი უფრო შავი სურათია. მართველი პარტიის ქმედებებმა და განცხადებებმა, საარჩევნო დაპირებებმა ქვეყანა ევროპული გზas დააშორა და სიგნალია ავტორიტარიზმისკენ გადახევის. მოდით დაველოდოთ საპარლამენტო არჩევნებს, რაც იქნება მნიშვნელოვანი ტესტი საქართველოსი დემოკრატიისთვის და ქვეყნის ევროპული გზისთვის. არ არსებობს არც ერთი კრიტერიუმი არც ერთი მიდა ხაზგასმით აღნიშნო, აა სადაც საქართველოს ძალიან ბევრი ნაბიჯით არ ჩამორჩება Молდოვას. როდესაც ვისმენთ ესეთი მაღალი ტრიბუნიდან, ესეთი მაღალი წარმომადგენლის, ესეთ განცხადებებს, რა უნდა ვთქوار, ბილათაც არ ვიცი, რა უწოდო. ძალიან ხშირად საუბრობთ ჩვენი უცხოელი მეგობრების და პარტნიორების ხვიდა ნორმაკ და სამაკ სტანდარტს. მაგრამ არსებობს ასევე რაღაცა სღვარი, რომელიც რეალურად აღარ უნდა გადალახო, იმიტომ, რომ უბრალოდ გადადიხარ მარაზმში. ამ შემთხვევაში მაშველ რგოლათ ოპოზიციოს ევლინება ბატონი ბორელი სამწუხაროდ დაავცელებს ისეთი ტიპის დეзинფორმაციას. როგორც არის მაგალითად, რომ იგი Moldovas-ს შედაოს საქართველოს ბნელფერებში, მაშინ როდესაც Moldova დღემდე დესეთეს ძველი ქვეყანაა და უნდა აღვინიშნოთ ის, რომ ევროკავშირის მიერვე გამოყენებადი კრიტერიუმების მიხედვით საქართველო ყველაფერში უსწრებს Moldovas-ს და იმასაც შეგახსენებთ, რომ Moldovაში ფაქტობრივად აღარ არის დარჩენილი არც ოპოზიციური პარტია, არც ოპოზიციური მედია საშუალება